მოგესალმებით ფრონტლაინ ჯორჯიას ფარგლებში ჩვენ ვიწყებთ ყოველკვირეულ მიმოხილვას, რომელიც შეეხება იმ საკითხებს, რომლებიც მნიშვნელოვანი იყო კვირის განმავლობაში ქართულ ინტერნეტ სივრცეში, კერძოდ კი სოციალურ ქსელებში, და ჩვენ ყოველკვირეულად შევეცდებით მიმოვიხილოთ ის საკითხები, რომლებიც განსაკუთრებულ მღელვარებას ერთის მხრივ, ან ინტერესს იწვევდა საზოგადოების მხრიდან. ეს ერთი. და მეორეც, რაც ჩვენ გვინდა თქვათ აუცილებლად, რომ ეს იქნება უმეტესწილად სოციალურ და პოლიტიკურ საკითხებზე ორიენტირებული საუბრები და მიხარია, რომ დღეს ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ დავიწყოთ პირველი ამგვარ საუბარი. ჩვენთან ერთად დღესაც და მომავალშიც იქნება ანდრია პროსტო სერდოვი და მივესალმები ანდრიას და რა შეგვიძლია რომ რაღაცნაირად დავიწყო. გამარჯობა. გამარჯობა ლევან. ძალიან სასემოვნოა რომ მოგვიწევთ ჩვენ ისეთ საკითხებზე საუბარი, რომელიც მნიშვნელოვანი იყო საზოგადოებისთვის და განსაკუთრებით ეს კარგად გამოიხატება ასე ვთქვათ სოციალურ ქსელებში აქტიურობით და ყოველი ტიპის თემებზე საუბრით. შესაბამისად დაგროვდა კვირის განმავლობაში რაღაცა თემები, რომლებზეც საჭიროა გარკვეული ტიპის მიმოხილვის შექმნა. და საკმაოდ ამ ფორმატში ჩვენ საკმაოდ კარგად შეგვიძლია ეს ყველაფერი განვიხილოთ და ამაზე ვისაუბროთ. კი, რა თქმა უნდა, და ჩვენ რა თქმა უნდა მოვამზადეთ ეს ყველაფერი, სანამ ამას დავიწყებდით. და პირველი თემა, რომელსაც ჩვენ გვინდა რომ შევეხოთ, ეს არის 9 მაისის თემა, რომელიც უკვე ყველაზე ცხელი თემა, გუშინდელი დღის თემა, გუშინდა გუშინწინდელი დღის თემა, იმიტომ რომ საქართველოს აი ამ ინტერნეტ სოციალურ ქსელებში არც ხრება კამათი იმის გარშემო, როდის უნდა აღნიშნოთ ჩვენ ეს დღესასწაული, როგორ უნდა აღნიშნოთ, რა ფორმით უნდა აღნიშნოთ, ვის უნდა გადაუხადოთ მადლობა წითელ არმიას თუ მოკავშირეებს, ვისი გამარჯვება იყო ყველასი და ასე შემდეგ. საერთოდ როგორ იყო და რანაირად იყო ეს ყველაფერი და ნუ დღემდე და გუშინ ყოველშვაში თქვენ შეიძლება გენახათ უამრავი სტატუსი, უამრავი შეხედულება ამის შესახებ, უამრავი კამათი და დისკუსია შეიძლება გეხილათ და ჩვენ გვინდა რომ აქ ჩვენი აზრიც გამოვთქვათ, ხომ? პრინციპში მე დავიწყებ რაღაც მე დავიწყე ამ თემაზე საუბარი და მინდა ვთქვა რომ თვითონ ხელმოწერა გერმანიის 1945 წელს გერმანიამ კაპიტულაციაზე ხელი მოაწერა 8 მაისს. Ну, რაშიც თვითონ საბჭო კავშირმაც მიიღო რა თქმა უნდა მონაწილეობა, თუმცა როგორც ვიცით, პოსტსაბჭოთა სივრცეში თითქმის ყველა ქვეყანა აღნიშნავს აი ამ დღეს 9 მაისს. რუსეთში ყოველთვის ძალიან პომპეზურად აღინიშნება, წელს პირველად მოხდა რომ ვერ მოახერხეს რუსებმა ამ დღის აღნიშნა. ну ჩვენ ქართველები ნაკლებად აღნიშნავთ ხოლმე ეს და უბრალოდ შემოიფარგლება იმით რომ პოლიტიკოსები და ის ადამიანები, ანუ ის ომის ვეტერანები, რომლებიც ჯერ კიდევ ცოცხლები არიან, რომლებსაც რა თქმა უნდა ჩვენ დიდ პატივს მივაგებთ, რახან მათ ეს მირულად იბრძოლეს ამ უშველებელ და ძალიან მნიშვნელოვან ომში, ყველაზე მნიშვნელოვან ომში ალბათ კაცობრიობის ისტორიაში, მიდიან ხოლმე უცნობი ჯარისკაცის საფლავზე და ყავილებით მიაგებენ ხოლმე პატივს. რა შეიძლება ამ ყველაფერზე ითქვას, ხო? ერთი არის ის, რომ თქვა საქართველოს ჩვენ ვიცით, რომ საზოგადოება პოლარიზებულია, დიდი ხანია ამასთან ამაზე მუშაობს მთლიანად ჩვენი პოლიტიკური სპექტრი. როგორც ოცნების თანამდებობით, ასევე ნაციონალურ მოძრაობას ამას ცდილობს ყოველშვაში კარგად ჩანს ეს ყველაფერი და ნებისმიერი საკითხი ხშირად ხდება ხოლმე აი ძალიან დიდი დაპირისპირების საგანი და ხშირად არის ხოლმე რომ აი რაღაც მოდასავლეთეები და რუსეთუნოები როგორ უყურებენ ამ ყველაფერს, მემარცხენეები და მემარჯვენეები და ასე შემდეგ და შეგვიძლია რაღაცნაირი პატარა შეჯამება გავაკეთოთ ამას ხოლმე. კი ბატონო, ხო. ნუ პირველ რიგში უნდა გავითვალისწინო თვითონ 9 მაისის ფენომენი, როგორ ანუ როგორ მისი ქრონოლოგია ერთგვარად როგორ მოვიდა აქამდე, ხო? ნუ რეალურად 9 მაისს რო გავიხსენოთ, როგორ აღინიშნებოდა სადღაცა 5-6 წლის წინ, ან თუნდაც ავი 7 წლის წინ, ეს იყო, ნუ
ანუ ეს იყო ძალიან ჩაოლებრივად ახკმული დღესასწაული იყო დასვენების დღე და საკმაოდ ისეთი საკმაოდ ცერემონიული იყო. თუმცა რაც დღევანდელ ტენდენციებში შეინიშნება და ეს არ შეინიშნებოდა აქამდე, ეს ამ თემაზე მიდის უკვე დისკუსია. ანუ უკვე რაღაც შარშან პირველი სკანდალი მოხდა მე. კი, შარშან იყო ყველაზე უფრო ესეთი. კი, შარშან ხო ყველაზე დიდი სკანდალი მოხდა გამონდინერი კიდე ეგრეთ წოდებული გეორგიევსკის ლენტა გამოჩნდა ვაკის პარკში, რაც ნუ უკვე რაც სხვათაშორის არ არის ეს საბჭოთა სიმბოლო და ეს არის რუსული იმპერიალიზმის სიმბოლო, სუფთა რუსული იმპერიალიზმის სიმბოლო და შესაბამისად ამან უკვე გამოიწვია რა თქმა უნდა ნებათაღელვა, რადგან რუსეთი და ზოგადად რუსული იმპერიალიზმი საქართველოს ბევრი მოქალაქეებს არის წითელი ხაზი, რეალურად არის წითელი ხაზი და შესაბამისად უკვე სხვანაირი მიდგომები ჩნდება ამ საკითხისადმი და შესაბამისად ასეთი სადისკუსიო გარემო რომ ნელ-ნელა ასე ვთქვათ უფრო ვითარდებოდა, ეს ამ შაშანდელმა ინციდენტმა კიდევ უფრო მეტად გახსნა ეს. თუმცა ერთი რამე მინდა დავამატო ანდრია ბოდიში რომ გაწვეტინებ. არის ის რომ აქვე იყო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი რომ ერთიც და მეორე მხარეც თანხმდება იმაზე რომ მეორე მსოფლიო ომის დასასრული, აი ამ ძალიან დიდი მსოფლიოს ისტორიაში ყველაზე დიდი კატასტროფის დასასრული და დამარცხებას ფაშისტური გერმანიის აუცილებლად უნდა აღინიშნოს, ხო? ანუ აქ არ არის იმაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ უბრალოდ უნდა დავივიწყოთ ეს ყველაფერი, რომ ეს საბჭოთა მემკვიდრეობა და ასე შემდეგ კლიანად, არამედ არის ლაპარაკი, რომ ერთი მხარე თვლის, რომ უნდა აღინიშნოს თქვა 8 მაისს, მეორე მხარე თვლის, რომ 9 მაისს, მე ერთი მხარე თვლის, რომ თავარი დამსახურება იყო, თქვა დასავლური მოკავშირეები ვინც იყვნენ თქვა და საბჭოთა კავშირის და ან უფრო თლიანობისა მოკავშირეებისა მეორე მსოფლიოში გამარჯვების და მეორე მხარე მაგალითად ცოტა უფრო ნუ რადიკალურ მემარცხენეებს არ უწოდებდი მე მაგრამ არიან ვიღაცები რომლებიც თვლიან რომ ხოლოდ ამ ყველაზე დიდი მსხვერპლი რახან ადამიანური რესურსებს თუ გავითვალისწინებთ ამ შემთხვევაში გაიღო წითელმა არმიამ და მისი იყო ეს გამარჯვება და ამაზე მიდის მუდმივად ეგრეთ წოდებული ათ შედარებები, რომ აი თქვა რა ფინანსური რესურსი, როგორი თქვა ადამიანური რესურსი იყო გამოყოფილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი, ანუ გეთანხმები მაგაში, ანუ რეალურად ფაქტი იმისა, რომ ფაშიზმი რომ დამარცხა, ნაციზმი რომ დამარცხა სპეციფიურად, ხო? ეს იყო კარგი მოვლენა და პოზიტიური მოვლენა. ამაზე, ნუ შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული ტიპის კონსენსუსი გვაქვს საზოგადოებაში, მაგრამ აი კარგი რაც მოხდა, ასე ვთქვათ, თუნდაც ამ თემასთან დაკავშირებით. აი, თუნდაც სოციალურ ქსელებში ჩვენ დავაკვირდეთ ნებისმიერ დისკუსიას, აშკარად ჩვენ ამ საკითხის კვლევა დავიწყეთ რეალურად. ანუ კვლევა დავიწყეთ, მოყვავს მაგალითები, თუნდაც როგორ ჩვენ ახსენე დახარჯული რესურსებისა და ფულადი რესურსებისა მოკავშირეების მოქმედებების რეალურად დავიწყეთ ამ თემის გამოკვლევა და შესაბამისად სხვადასხვანაირი პერსპექტივიდან დანახვა, რასაც კარგად ვუყურებთ რა. ხო და ანუ აი ეს სიტუაცია, ასე ვთქვათ, ხო, თუნდაც ცოტა ხნის წინ, ფაზაც როგორც მე ვახსენე 5-6 წლის წინ არ არსებობდა რეალურად და ანუ დღეს რაღაც თითქოს საზოგადოება ამხრივ გაიზარდა. რაღაცა შეიძლება ასე შევახოთ. კი, შეიძლება ასე თითქოს, თუმცა ერთი რაღაცა უნდა ვთქვათ ნამდვილად, რომ ჩვენ ვერანაირად ვერ დაუკარგავთ თვითონ იმ ხალხს, ჯერეთი პირველ რიგში უნდა აღნიშნოს, რომ საქართველოს ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მეორე მსოფლიო ომში. აი გამარჯვების და დასრულებაში ქართულმა უშუალოდ ადამიანური რესურსის თვალსაზრისით სუმცირე ხო ყველაფერს თავერო დავანებო ძალიან დიდი ნაწილი ქართველი მამაკაცებისა მონაწილეობდა ამ ომში ძალიან ბევრი დაიღუპა ეს ერთი და მეორეც ძალიან მნიშვნელოვანი ის არის რომ ჩვენ თუ კარგად დავაკვირდებით ამ ყველაფერს ერთ მხარესაც არის რაღაცა სიმართლე და მეორე მხარესთანაც გვაქვს სიმართლე. უბრალოდ მეგრე მგონია რომ ამის პოლიტიზირება, ანუ ნუ ისედაც პოლიტიკური საკითხია, მაგრამ ზედმეტად რადიკალური პოლიტიზირება მხოლოდ და მხოლოდ ცუდი იქნება, თუმცა შენ რასაც ამბობ ეს ძალიან კარგია რომ ჩვენ დავიწყეთ კვლევა და ცოტა ჩიჩხინი ისტორიაში, რომ აი თქვა რამდენი ქართველი გარდაიცვალა, რამდენი რუსი გარდაიცვალა, საერთოდ რამდენი ჯარის კაცი დაიღუპა საერთოდ კავშირის გამარჯვებაში, თქვა ამერიკამ რა როლი შეიტანა ლენდლიზის სახით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რამე არის აქ ნალაპარკები, იქ მე თქვა ხა დაღუპულთა რაოდენობა უბრალოდ ვერც კი შეეძრება, უნდა ითქვას არც ერთი მხრიდან, არც საფრანგეთის მხრიდან, არც თქვათ
ინგლისის მხრიდანაც, ამერიკის შეერთებული დიდი სახელმწიფოებს საუბრობ, საბჭოთა კავშირის და გერმანიის დანაკარგებს, რა თქმა უნდა, საბჭოთა კავშირი ეს ყველაზე დიდი დანაკარგი იყო და აი ამის გამო არის ხშირად ლაპარაკი ყველაფერი. და ეს ერთი და მეორეც თავარი, რასაც ამბობენ ხშირ შემთხვევაში, რომ ყველა ქვეყანაში აღინიშნება ეს თარიღი 8 მაისს, იმიტომ რომ კაპიტულაციას ხელი მოაწერეს ამ დროს და ჩვენ რატო აღნიშნავთ ამას 9-ში. ხომ? აი ეს მართლა საინტერესო საკითხია და ისტორიულად შეგვიძლია რაღაცნაირად დავამუშავოთ საუბარს. ხო, ან მე პირადად ძალიან მოკლედ ვიტყვი, იმიტომ რომ სხვა საკითხებზეც უნდა გადავიდეთ, რა თქმა უნდა. კი, ჯობია შეიძლება მოკლედ ჯობ. ერთი არის ის, რომ საქართველოს, როდესაც თქვა რაღაცა საქართველოს როგორც თქვა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკა აღნიშნავს 9 მაისს, იმიტომ რომ 9 მაისი იყო ოფიციალური რიცხვი, როდესაც აღინიშნებოდა ეს დღე და ეს იმიტომ იყო, რომ სტალინის თქვა გამოსვლა რომ მოისმინოთ, ის ამბობს, რომ აი 8 მაისს ჯერ კიდევ არ ქონდათ ჩაბარებული ფაშისტებს მთლიანად მთელი იარაღი და ფაშისტები თავიანთი გლური ბუმების გამო თქვენ ვერ ვენდობოდით და აი 9 მაისს მათ მართლაც ბოლომდე დაყარეს იარაღი, ბოლომდე გაჩერდა ყველანაირი ეს საომარი მოქმედება და ჩვენ შეგვიძლია რომ უკვე აღნიშნოთ ყველაფერი და ну აქ ბევრი მომენტი არის, ერთ-ერთი მომენტი არის, რომ თქვა ვინ როგორ მიიწევს მოგებას, ხო? ანუ გამარჯვებას, იმიტომ რომ აქ უკვე პოლიტიკური დივიდენდების საკითხი იდგება და ну გასაკვირი არაა, რომ სტალინს უნდოდა რომ თავისი გამორჩეულობა ექსკლუზიურობისთვის გაეცვა ხაზი და თქვა დასავლურ ქვეყნებსაც კიდე თავიანთი ექსკლუზიურობისთვის. კი, ეგ ძალიან ბუნებრივი ანუ გამომდინე იქიდან რომ სტალინს ჰქონდა ამბიცია, საბჭო კავშირი არის სერიოზული ცივილიზაცია რა. და შესაბამისად ეს საკითხი მისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო, რომ აქ უნდა ყო ამ ხრი უნდა ყოფილიყო გამორჩეული სტალინი. ну შესაბამისად ეს მისი ეს დადგენილებაც იყო აი მაგის გამოძახილი მთლიანად რა. კი. და უნდა ითქვას, რომ ამან ისე მოიცვა ჩვენი ინტერნეტ სივრცე, სოციალური ქსელები, რომ რო გადაგვეხედა გუშინდელი მისთვის აღმოაჩენდით, რომ ყველაზე ბოლო ორი თვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიც არის კორონავირუსი, ის გადაფარა მთლიანად და აღარავინ აღალაპარაკობდა ამ ყველაფერზე და თუ დავაკვირდებით, მართლაც კორონავირუსმა სოციალურ ქსელებში მაინც უკან დაიხია. ხო, საინტერესო ამბავია ნამდვილად. სამაგიეროდ შეიძლება ამის საწინააღმდეგოდ ის ვთქვა, რომ კორონავირუსმა ესეთი თემები წამოწია წინ სოციალურ ქსელში. იმიტომ რომ სოციალურ ქსელს ძალიან დიდი დატვირთვა გაეზარდა კორონავირუსიდან გამომდინარე. ხო, ну, ესეც არის რა თქმა უნდა, მაგრამ ну, უნდა ითქვას, რომ მართლაც საქართველოში ეპიდემიოლოგიური სიტუაცია უკეთესობისკენ მიდის, როგორც ვთქვა, ევროპის ბევრ ქვეყანაში. ძალიან კარგია, რო ვთქვა. იტალიაში იკლო, ესპანეთშიც და დაიწყო კლება. გერმანიაში ფეხბურთის მოყვარულებისთვის საერთოდ საუკეთესო ოქროს ხანა დგება, ну, ვერ ვიტყოდი რომ ოქროს ხანა, მაგრამ ну, ყოველთვის ძალიან კარგი ამბები არის, ბუნდესლიგა აღდგება ძალიან მალე. თუმცა უმაყურებლობ, მაგრამ მაინც ფეხბურთის მოყვარულებისთვის ეს ამბავი არის და უნდა ითქვას, რომ როგორც ჩანს, აი ეს ვირუსი, რომელმაც ასე დაგტანჯა და მიგვაჯაჭვა სოციალურ ქსელებს ჩვენ ყველანი ერთად, ნენელა უკან იხევს, ხო? რა შეიძლება ამაზე ითქვას, ანუ ვთქვათ, ერთის მხრივ შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება ადამიანები იმდენად გადაიღალნენ, რომ შეეჩვენენ კიდევაც რაღაცნაირად. მოხდა ჩვენი აზროვნების და ცნობიერების შეჩევა, ადაპტაცია ამ ყველაფერთან, მეორე მხრივ შეიძლება რომ მართლაც კარგი ამბები იყოს. კი ბატონო, ანუ მე საერთოდ არ გამოვიწყო ერთმანეთის დამოუკიდებლადაც არა, ანუ ერთმანეთთან შეთანხმება შეიძლება არ შეობეს როგორც დებულება, რომ შეეჩვია კიდევაც საზოგადოება მაგას და რეალურად უკეთესობისკენაც მიდის საქმე. ანუ შესაძლოა რადგან უკეთესობისკენ მიდის საქმე, ასე თქვა, ასეთ სიტუაციას შეჩვევა უფრო ადვილია, უფრო ადვილია რომ შევეჩვიოთ ესეთ სიტუაციას. ანუ აი ასეთ პერსპექტივაში უფრო შეიძლება დავინახოთ დღეს კორონავირუსის საფრთხის, ასე ვთქვა, დინამიკა. შეიძლება აი ასეთ პერსპექტივებში დავინახოთ და ჩემი აზრით საჭიროა კიდევაც რომ დავინახოთ, ნუ და უნდა გავანაგავა. თუმცა მხოლოდ და მხოლოდ ამ ხრივ არ შეგვიძლია შემოვიფარგლოთ, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ხედავთ, რომ ქვეყნებს უკვე უჩნევათ რაღაც გარკვეული გეგმები,
გეგმებს აწყობენ პოსტკორონა სიტუაციებთან დაკავშირებით, როგორი იქნება ვთქვათ მათი ეკონომიკური პოლიტიკა, როგორი იქნება საერთოდ პოლიტიკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჩვენმა ამ შემთხვევაში ამ კვირაში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო ჩვენს ინტერნეტ სივრცეში, ასევე განიხილებოდა ისეთი რამ, როგორც არის ჩვენი ქვეყნის ანტიკრიზისული გეგმა კორონას შემდეგ, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გავაკეთოთ. Ну, მაქამდე ცოტა ხნით ადრე ვთქვათ, უკვე ნაჩვენები იყო, რა ვთქვათ, რა ნაბიჯ-ნაბიჯ როგორ მოიხსნება ესა თუ ის შეზღუდვა. ახლა უკვე რაღაც კონკრეტული შემოთავაზებებიც წამოვიდა, ხომ? კი, კონკრეტული შემოთავაზებები წამოვიდა. თუმცა, რაც არ უნდა, რაც უნდა საინტერესო იყოს, მაინც ჩემი აზრით, თან ეს სოციალურად საკმაოდ აქტიურად განიხილებოდა ეს საკითხი და საკმაოდ ისეთი დისკუსია მიდის და საკმაოდ რეალურად კონტროვერსული თემაა საკმაოდ. ჩემი აზრით ცოტა არ იყოს ბუნდოვანი ამ ანტიკრიზისული გეგმის თავად სტრუქტურა არის, ცოტა გაუგებარი რა. ანუ სტრუქტურა როგორც გავეცნოთ, ხო, ანუ ისე დასაყრდენი ხდება ქართული ეკონომიკისთვის კარგად ცნობილი ტურიზმი, რაც მარტო მთავრობის გადაწყვეტილებებზე დამოკიდებული ნამდვილად არ არის, თუნდაც რო შევხედოთ ეკონომიკურ პერსპექტივას. ხო, ნუ ეს ერთ-ერთი ყველაზე მხიფე სფეროა, უნდა ითქვას, ხო? Ну, экономикисту შეიძლება მომგებიანი იყოს, მაგრამ ну, реально თუ коронасაც რო თავი დავანებოთ, ქვეყანას რომელსაც თქვა ორი გაყინული კონფლიქტი აქვს, იმ ქვეყანაში შეიძლება თქვა ერთი თვის გასროლა. შეიძლება ესე შეიძლება ერთი თვის გასროლაც კი კატასტროფად იქცეს მისი ტურისტული პოტენციალისთვის, ხო? და როდესაც თქვა უცბად აი ამ კორონამ მთლიანად გაანადგურა ეს ყველაფერი, ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი მთავრობა ისევ და ისევ როგორც ჩანს ფიქრობს, რომ არანაირად არ უნდა უღალატოს იმ ეკონომიკურ და პოლიტიკურ რელსებს, რომელზეც აქამდე იდგა და ისევ იგივე გზით უნდა წავიდეს. და მთელი ეს თქვა ინვესტიციები, რომლებიც თქვა მას შეიძლება, ან მთელი ეს სახსრები, რომელიც მან რომის მობილიზებაც მან უნდა მოახერხოს, რა თქმა უნდა, და ჩვენ ვიცით, რომ დიდი კრიზისის წინაშე ვდგევართ, აპირებს რომ გადაიქნა დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში აპირებს რომ გადაისროლოს ტურიზმი. კი ბატონო, ანუ მან თან გაუგებარი რა არის, იცით რომ მან გაუგებარი ის არის რომ ვადებია ძალიან გაუგებარი, როდის აპირებენ ასე ვთქვათ თუნდაც რეისების აღდგენას თან ეს ყველაფერი ხდება იქამდე სანამ საკარანტინო რეჟიმს მოხსნიან ჩვენთვის, ჩვენ მოქალაქეებს. ძალიან გაუგებარი რატომ არის რომ რეალურად ტურიზმის სფერომ რო იმუშავოს, ხო, უნდა განსაზღვროთ რა არის აქტივი, ხო, ტურიზმი, ანუ ტურისტი თვითონ ადამიანი არ არის აქტივი, მისი შემოსავალი აქტივი. შესაბამისად, მის შემოსავლისთვის სერვისები უნდა უზრუნველყოთ ისევე ჩვენ. ანუ რეალურად სამუშაო ძალა უნდა გამოუშვა გარეთ ამ დროს რა, ანუ თავრობამ იდეაში ეს უნდა გააკეთოს, მაგრამ ამიტომ არის ჩვენთვის ძალიან ბუნდოვანი რომ რანაირად როგორ და რანაირად აპირებს ამ ყველაფერს ასე გაკეთებას. Ну, ფაქტი არის რომ არის რაღაც ერთი კურსი აქ აღებული და იმ კურსს არ გადაუღოს. Ну, აქ ამ მიზეზებზე მსჯელობა თუ რატომ არ ვუხვებთ ამ კურსს დაუშვათ, ხო? და რაღაც ალტერნატიულ ბიზნესს რატო არ ვსახავთ? ამაზე ძალიან ბევრი იმის შექმნა შეიძლება, ბევრი პერსპექტივიდან შეიძლება ეგეც დავინახოთ, რეალურად. Ну, ყველაფერს თავი რო დავანებოთ, ჩვენ ვიცით, რომ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ არ გველის ეს კრიზისი, არამედ მსოფლიოს ელის და 2008 წლის შემდეგ ეს იქნება ალბათ ყველაზე დიდი კრიზისი, ალბათ უფრო დიდი კრიზისი, ბევრად ვიდრე 2008 წელს იყო და უნდა ვიცოდეთ, რომ თქვათ, ახლა ჩვენ როგორ რომელ ტურისტებზე ვიყავით ყველაზე მეტად დამოკიდებულები, ესა იყო რუსული, როგორც ანუ რაოდენობის მხრივ რუსული თქვა ჩემოდინება ყველაზე დიდი იყო. და ნუ ევროპელები რა თქმა უნდა და თქვა ჩვენი სამეზობლო. Ну, ჯერ უნდა ითქვას, ჩვენ სამეზობლოშიც არა ეს ჯერ ეს ყველაფერი კარგად არ დამთავრებულა, ხო? ანუ ჩვენთან უკეთესად მიდის რა თქმა უნდა. ეს ერთი. მეორე, რუსეთი როგორც ჩანს დიდი კრიზისის წინაშე იქნება და თავის პრობლემა იქნება. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ამის გამო ისინი ვერ მოახერხებენ აქ საქართველოს ჩამოსვლას და იმ რაღაცა ფულის დახარჯას, რომელიც პოტენციაში შეიძლება დაეხარჯათ, რომ არ ყოფილიყო ეს კრიზისი, რა თქმა უნდა, და რა შეეხება უკვე ევროპას და ამერიკას, იქ ჯერ კიდევ კი ამძინარებს, იმის და მიუხედავად, რომ რაღაცები დაიწია, იქ ყველაზე დიდი ეპიცენტრებია ჯერჯერობით, ხო, იტალია იქნება, გერმანია იქნება, ამერიკის შეერთებული შტატები. ფაქტია, რომ ეს მათ ჯერ არც კი მისულან იქამდე რო თქვა რაღაცნაირად
დაარეგული, რომ ყველაფერი თუ არ გამოვაყრეთ ფათ იქიდან გერმანიასთან, გერმანული ტურისტიც უნდა იყოს, რომ ძალიან ბევრი არ იყო საქართველოში. კი ბატონო, თან აი კონკრეტულად რუსი ტურისტები რო არიან ჩვენთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი სამიზნე ჯგუფი რა ხან არის საქართველოსთვის, ხო? განსაკუთრებით თან უნდა განსაცოთ რა ტიპის რუსი ტურისტები არიან, იმიტომ რომ აქ ნუ სხვადასხვა შემოსავლიანი ისინი არსებობენ რუსეთში რა, ასე ვთქვათ, ადამიანებია ჩვენთან. რა შემოსავლიანი ადამიანებიც შემოდიოდნენ, აქტოვებდნენ თავიანთ ფულს, ხო? იმათ ყველაზე მეტად გაუჭირდებათ კორონავირუსი. ყველაზე მეტად დაარტყავს, აბსოლუტურად. ყველაზე მეტად იმათ დაარტყავს და შესაბამისად პრობლემა რეალურად ჩვენ ძალიან შეგვექმნება მაგით, ჩემი აზრით. ხო, ნუ პრინციპში ჩვენ ამით შეგვიძლია გადავიდეთ იმ თემაზე, რომ სამწუხაროა, ესე რომ ვთქვათ, რომ ყოველთვაში არ ჩანს და მეორე უკვე ამის ძალიან დიდი გახივა მიმდინარეობდა, არ ჩანს ყოველთვაში, რომ ჩვენმა მთავრობამ შეცვალა რაიმე პოლიტიკურ ან ეკონომიკურ სტრატეგიაში და ამის კარგი დამანდასტურებელი არის, ვთქვათ, წინა კვირას მოხდარი Facebook წმენდა, რომელიც ძალიან სერიოზულად შეეხო პრო სახელმწიფო გვერდებს Facebook-ში და რა თქმა უნდა არც ყურადღებას არ დაუტოვებია ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი გვერდები და ისინიც გაანადგურა 90-მდე დაახლოებით, თუმცა ნუ შედარებაც არ არის, თქვა იმასთან შედარებით რა რაოდენობით იყოს სამთავრობო საიტები, ხო? ამაზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში საზოგადოება ძალიან ნორმალურად შეხვდა ამ ყველაფერს, არ იყო ნებათა ყველა რო ვაიმე როგორ ხურავენ ვთქვათ რომელიღაცა სახელმწიფო საიტს, უბრალოდ ამბობდნენ რომ აი კარგია, როგორც ეს რაღაცა ერთგვარი ობიექტურობა არსებობს ოპოზიციურ საიტებსაც, უბრალოდ გვერდებსაც შეუტიეს და სახელმწიფოებსაც, მაგრამ მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვათ, რომ აი ამ ნაჩვენა ერთი ძალიან სერიოზული რამე, რომ ჩვენი ხელისუფლება არ ზრუნავს ახალ პერსპექტივებზე, როდესაც აშკარაა, რომ ჩვენთვის სიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ახალი პერსპექტივების გაჩენა, ხო? კი, ან მაგაში გეთანხმებით, ან ნუ ასე ვთქვათ, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც Facebook-მა გამოიყენა თავისი ჭალებში ძალაუფლება სამთავრობო გვერდების, განსაკუთრებით სამთავრობო გვერდების მიმართებაში. ეს ჯერ კიდევ ეგრეთ წოდებული პანდას შემთხვევა ჰქონდა უკვე ადრე და ძალიან ბევრი სახელმწიფო და ტროლ გვერდი, ფეიკ გვერდი დაიბლოკა Facebook-ის მიერ და ახლა ამ ასე ვთქვათ, ამ სიტუაციაში თავი ჩაიგდო ნაციონალური მოძრაობის ფეიკ გვერდებმაც და შესაბამისად მათაც გამოუტანა განაჩენი. Ну, акиდან რაღაცა გარკვეული ტიპის დასვენების გაკეთება შეგვიძლია. Ну, პირველ რიგში დასვენების გაკეთება შეგვიძლია, რომ რეალურად ვირტუალური ეს სოციალური სამყარო Facebook-ი თვითონ, ანუ ეს სოციალური ქსელი არის ძალიან დიდი რაღაც ცივილიზაციასავით და შესაბამისად აქაც ვრცელდება თავისი კანონები, რომელიც სრულდება, ოღონდ რომლებიც კიდევ უფრო მეტი და მეტი გაჩდება, ასევე უნდა ითქვას. კი, კი. კი, უფრო და უფრო მეტი გაჩდება აუცილებლად. და ნუ იმაში ნამდვილად გეთანხმები, რომ თავრობას რა ხან ხედვა არ აქვს, ძალიან იმას რა ქვია, ძალიან დამოკიდებული გახდა ამ იმაზე, რა ქვია, თავის ფეიკ აკაუნტებზე და ტროლ გვერდებზე და თავის სამთავრობო აგიტაციო გვერდებზე გახდა. მაგრამ აქ უნდა განვიხილოთ კიდევ ერთი პერსპექტივით, იმ ადამიანებისთვისაც უნდა ამ ადამიანების თვალითაც უნდა განვიხილოთ ეს ყველაფერი, რომლებიც არ არიან იდეაში დაინტერესებული პოლიტიკით და შესაბამისად მათთვის ასე ვთქვათ იყო ერთგვარი წყარო ინფორმაციის მიღებისა, თუმცა ის გაქრა და ამაზე ინფორმირებული საერთოდ არ არის და მათ მისთვის საერთოდ არაფერი არ იცვლება ამისთვის, ხო? ანუ შესაბამისად ვინც პოლიტიკით ინტერესდება და ვინც ასე ვთქვათ დაინტერესებულია გარკვეული ტიპის ინფორმაციით, ის ჯანსაღი ნაწილი საზოგადოებისა ძალიან გაგები შეხვდა ამ დამდგვრად ამ იმას, რა ქვია, ამ აქტს და ნუ ასე ვთქვათ, მეორე ნაწილი, რომლისთვისაც პოლიტიკა დიდად არ არის საინტერესო, იმათთვის თითქმის არაფერი არ შეცვლება. თუმცა ნუ ვერანაირი მაგ უბრალოდ მე ესე ვიტყოდი, თქვა ბოლომდე არ დაგეთანხმებოდი, შეიცვალა ის, რომ მათ აღარ მიეწოდებათ ფეიკ ინფორმაცია, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ მათ უფრო გაწმენდილი ინფორმაცია მიემიუვათ და უფრო კარგი ცოდნა, უფრო ობიექტური ცოდნა შეიძლება ჰქონდეთ, ეს როგორც ერთი მხრიდან, ასევე მეორე მხრიდან და აჩემი აზრით, თორე იდეოლოგიურად პრინციპში არა და ეს ნეიტრალური
ვთქვათ, ხალხი, რომელიც ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში შეიძლებოდა ამ იდეოლოგიურ საიტებს თავისკენ გადაეკაჩათ, უკვე უფრო ობიექტურ შეფასებებს გააკეთებს. ნუ შეიძლება აი ამგვარი ოპტიმიზმის საფუძველი ქონდეს. კი, შემქმნელებსაც იდეაში სამიზნე ჯგუფებად ეგენი ჰყავდათ და რეალურად მასეთი ტიპის ადამიანებზე რომ მუშაობდნენ, ვიდრე ისეთზე, ვინც ისედაც დაინტერესებულია, ვინც დაინტერესებულია ეს ალტერნატივებს მოძებნის ყოველთვის რა წყაროც არ უნდა წავიკითხოს და უფრო. ხო, ну საერთოდ ჩვენი აი ეს ინტერნეტსივრცე ძალიან ლამის კომიკურიც არის ხოლმე ხდება შემთხვევაში და ეს ფეიკ საიტებს რო თავი დავანებოთ ამ ბოლო დროს ასე ძალიან პოპულარული იყო ჩვენი ვასპროფსმრიცხველი და ასტროლოგი მიხეილ ცაგარელი, რომელიც გამოვიდა ეს ახალი შეთქმულების თეორიით, რომ ბილ გეიტსი ამ ყველაფერს განაგებს, რომ ბილ გეიტსი აპირებს ადამიანებს ჩიპების ჩაყენებას და 5G არის ესეთი ჩაფიქრებული და ასე შემდეგ. რაც უნდა ითქვას, რომ არ არის მხოლოდ ქართული ან რუსული პროპაგანდის ნაწილია, ეს არის საერთოდ მთლიან ფილოსოფიოში გავრცელებული პროპაგანდა და უნდა თუ ვთქვათ ამაზე ვილაპარაკებ, საინტერესო ის არის, რომ ეს პროპაგანდა ამ სახით 5G-სთან დაკავშირებით გააქტიურდა ამერიკაში, როდესაც ამერიკელებმა ძალიან სერიოზულად შეუტიეს Huawei-ს, ანუ იმ კორპორაციას, რომელმაც 5G ინტერნეტი და 5G-ის ტექნოლოგია პირველად შემოიტანა და პრინციპში სერიოზულად შეიძლებოდა რომ ჩაეჩოჩებინა, ახლა უკვე აღარ ვიცით, ამას გამოახერხებ თუ არა. ჩაეჩოჩებინა ისეთი ტექნოლოგიური გიგანტი, როგორც არის Apple. ხო? და უნდა ითქვას, რომ აი ამერიკაში დაიწყო ეს ყველაფერი, ჩვენებმა სამწუხაროდ აი ამ ყველაფერს აუბეს მხარი და აქედან შეიქმნა დიდი კონსპირაციული თეორია. და მე უკვე ნუ ძალიან ისე კომიკური რაღაცებიც იყო და უნდა ითქვას, რომ თქვა განიხილებოდა არა მხოლოდ ეს ვიდეო, რომელსაც 100,000-მდე ნახვა ჰქონდა მიხეილ ცაგარელისა, არამედ ვიდეო, რომელიც ცოტა უფრო ადრე იყო ჩატერილი, სადაც იხსენებდა, რომ 90-იან წლებში როგორ შეხვდა ბატონი მიხეილი უცხო პლანეტელებს რუსთავის ტერიტორიაზე. და როგორ გაიცნო იქ იუპიტერიდან წამოსული უცხო პლანეტელები და მარსიდან წამოსული უცხო პლანეტელები და როგორ გაარკვია რომ თურმე შტაბბინები აქვთ ორად არის გაყოფილი მთვარე და ნახევარი იუპიტერელებს აქვთ დაკავებული და ნახევარი კი მარსელებს და უნდა ითქვას რომ უბრალოდ ძალიან დასანანია რომ ჩვენს საზოგადოებაში ამგვარი რა ბევრი სერიოზული ადამიანისგან შეხედოთ ცოტა გავკეთეთ და გულდასაწყვეტი იყო ნახე რომ სერიოზულად განიხილავდნენ ამ ყველაფერს ხო ნუ აი ეს უნდა და უბრალოდ მე თქვა და კი არა ერთი ორი იყოს მეც დავამატებდი მაგრამ ნუ ესე თქვა საინტერესო ფენომენია ზოგადად მიხეილ ცაგარელი ქართული იმისთვის აქვს ქართული სიქცის ზოგადად და ძალიან უნიკალური ფენომენია ყოველად და განსაკუთრებით ეს მისი აი ეს პერსონაჟი და მისი აი ეს ჯელობა იმ 5G-ზე და თუნდაც იგივე ძველი ისტორია რაც რაღაც მარსიანელებთან საუბარი და რაღაც უცხო პლანეტელებთან კავშირი ხო ეს არის ძალიან კარგი საკვები ერთგვარად იმ ადამიანებისთვის ვინც ძალიან დამოკიდებულია და ძალიან შეყრობილია შეთქმულების თეორიებით ზოგადად და ძალიან ისეთია რა ქვია აქტიურად ასე ვთქვათ განიხილავს და ძალიან სერიოზულად განიხილავს ისეთ რაღაცა საოცარ კონსპირაციულ თეორიებს და შესაბამისად მიშა ცაგარელი ის უჭირს რეალობის ახსნა და ცდილობს რომ აი ესეთი მარტივი გზებით მარსელების და იუპიტერელების გზებით რაღაცნაირად ახსნას ეს ყველაფერი და უნდა ითქვას რომ აი ჩვენ ბოლოსკენ მივდივართ ჩვენი გადაცემის და უნდა ითქვას რომ ამ კვირაში ასევე იყო ძალიან მნიშვნელოვანი თემა ალბათ ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა რომელმაც ძალიან დიდი ნებათაღელვა გამოიწვია და გამოიწვევს კიდევ ეს არის მიხეილ სააკაშვილის დანიშნა აი პოზიცია ჯერ მცდელობა რომ დაინიშნათ პრემიერ-მინისტრის პოზიციაზე უკრაინაში და მეორეს მხრივ უკვე დანიშნა მის ეს რეფორმატორულ თანამდებობაზე რომელიც აი მას რაც უკვე რთულია რომ გავარკვიოთ საერთოდ როგორ მოხდა ეს ყველაფერი იმიტომ რომ როგორც ვიცით უკრაინა არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიიდან მოყოლებული უკრაინა იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი და რჩება
რომ აი მაგალითად აფხაზეთის კონფლიქტის დროს უკრაინელებმა ძალიან დადებითი როლი შეასრულეს, თუნდაც ვთქვათ, ქართველი ტოვილების გამოხსნაში დახმარება და ასე შემდეგ. დღემდე რჩება ეს ყველაფერი, მაგრამ უნდა ითქვას, რომ რაღაცეები იცვლება და ცოტა გასაკვირი იყო, შეიძლება იყოს ერთის მხრივ, რომ არანაირად არ შეუთანხმეს ისეთი ადამიანის დანიშნა თანამდებობაზე, რომელიც იძებნება საქართველოს პროკურატურის მიერ. აი ამაზე, აი ამაში უკვე ვერც მიხეილ საგარელი ვეღარ დაგვეხმარება და ვერც მარსელები. არა, ვერა, ვერა. თვითონ უნდა გავარკვეთ ეს ყველაფერი. კი, თვითონ უნდა გავარკვეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ აქ ეს ამბავი, მიხეილ სააკაშვილის თვითონ იქ თანამდებობა, რა თანამდებობაზე ინიშნება. რაღაცა არ არის, ნამდვილად არც კი შეედრება იმას, რადგან აქ იყო ადამიანი ორი ვადით საქართველოს პრეზიდენტი. თან იყო ძალიან მაღალი ლეგიტიმაციის ქონდა საქართველოს პრეზიდენტი. ნუ იქ ინიშნება, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ რეფორმატორულ საბჭოში თუ არ ვწდები, ზუსტად მე ვახერგო, არ ვიცი თანამდებობის დასახელება. თუმცა მიხეილ სააკაშვილის მიზანი ალბათ უკრაინაში უნდა იყოს ასე თავისი გამოცდილების გადმოტანა და გადაკოპირება, ეგ ასე თქვა გადაკოპირება უკრაინაში, თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ მას რაც საქართველოში ასე თქვა მისი ტალღარაც იყო და რა ისიც გააკეთა, რა ქვია, თუნდაც რა რეფორმებიც გაატარა საქართველოში, იქ გაუჭირდება ჯერთი, იმიტომ რომ არ აქვს მართლა ლეგიტიმაცია და მართლა თანამდებობა, არა, და უკრაინა სპეციფიკურია და დიდია, ბევრად დიდი ტერიტორიაა და უფრო მეტად გაჭირდება ამების კეთება. Ну, მიხეილ სააკაშვილი თან საქართველოსთვის, მიხომისო ქართულ პოლიტიკაში ოფიციალურად ეს ადამიანი უკვე ძალიან დიდი ხანია აღარ არის. 2013 წლიდან ის საქართველოში საერთოდ ნაყოფიც არ არის იდეაში. მაგრამ ყოველთვის ჩება აი ესეთ მნიშვნელოვან განსახილვას აკითხავთ, თან ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ იგი თავის პარტიას არაფორმალურად თავმჯდომარეობდა ძალიან დიდი ხანი, როდესაც იგი წავიდა ნაცნობ მოძრაობამ თავმჯდომარესაც არ აირჩია. დატოვა ეს საპატიო პოსტი მიხეილ სააკაშვილისთვის და შემდგომში, ნუ ეს პარტიაც კი გაიყო. შემდეგ ისეთი სიტუაცია შეიქმნა და ნუ საკმაოდ საინტერესოა, ანუ ბევრნაირი პერსპექტივიდან შეიძლება შევაფასოთ მისი ეს დანიშნა, თან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საგარეო პერსპექტივაში ჩვენი და უკრაინის ურთიერთობას რო თუ შევეხებით, ანუ ეს ურთიერთობა რეალურად ის არის, რაც ერთ შეხედვით ჩანს, თუ რაღაც გარკვეული ტიპის ილუზიები გვაქვს ჩვენ? აი, მან ცოტა არის. აი, აქ ნამდვილად ესე ჩანს, რომ როგორც ჩანს საქართველოს ძალიან მოუშვა სადავეები, აღარ აკონტროლებს დიდი ხანი აი ამ ურთიერთობას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ფაქტია, რომ ამ შემთხვევაში საქართველოს არავინ აღარ შეეკითხა არაფერს. და მე მგონია, რომ ეს გამბირობული შეიძლება იყოს საქართველოს პოლიტიკით, რომელიც წლების განმავლობაში აწარმოებს საქართველოს, რის გამოც უკვე თქვათ, ეხლა ელემენტარულად ესე იქნებოდა აქამდე რო ყოფილიყო, რომ ელემენტარულად კითხავდნენ მაინც ზდილობის გულისთვის საქართველოს მთავრობას, რომ აი რას ფიქრობთ, რომ ჩვენ მიხეილ სააკაშვილი დავნიშნოთ ამ თემის თანამდებობაზე. მაგრამ უკვე დიდი ხანია არსებობს მაგალითად ევროპული და თქვათ ამერიკული სანქციები, რომელსაც საქართველო არ უერთდება რუსეთის ძინააღმდეგ, ანუ რუსეთისა და უკრაინის დაპირისპირების დროს საქართველო იჭერს ეგრეთ წოდებულ ნეიტრალურ მომენტს და როგორც ჩანს აი ამ ნეიტრალურობის გამო ნელ-ნელა შეფერხდა ეს პრობლემა. ერთადერთი მე რასაც ვაკვირდები, საქართველოს და უკრაინას შორის არის ეს ბიზნეს, ანუ სავაჭრო კონტაქტები, ქართული ღვინო შედის, ქართული ნედლეული შედის იქიდან, რა თქმა უნდა, ბევრი მათი წარმოებული პროდუქტი შემოდის ასევე საპასუხოდ. დანარჩენი როგორც ასეთი პოლიტიკური სტრატეგიული პარტნიორობა მხოლოდ და მხოლოდ რიტორიკის დონეზე შეიძლება იყოს და ამის გამოც არის ალბათ ეს ჩვენი დიპლომატიის ფიასკო გამბირობებული. კი, ანუ ძალიან ჩვეულებრივი შეიძლება დავარქვათ რაღაცა საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს იმპოტენცია ჩვეულებრივად ამ ყველაფერს, ანუ ესეთი ტერმინი შეგვიძლია შევაფასოთ და ფაქტია, რომ უკრაინასთან არანაირ სტრატეგიულ საკითხებზე არ ვსაუბრობთ რეალურად, რა, ანუ რეალურად ჩვენ არ აგვაქვს საუბარი სტრატეგიულ საკითხებზე უკრაინასთან. ეს ამას ნიშნავს, იმიტომ რომ ანუ აი ეგ ქმნის ილუზიას, რომ რეალურად უკრაინასთან როგორ ტიპის ურთიერთობა გვაქვს. შესაბამისად, მიხეილ სააკაშვილის დანიშნა არის ამისი ძალიან კარგი ინდიკატორი ერთგვარად, რა. თუმცა მიხეილ სააკაშვილის ასე ვთქვათ დანიშნა კიდე უნდა განვიხილოთ უკვე სოციალურ ქსელებში რა გამოხმაურება მოხდა ამ ყველაფერს და
ну ასე ვქო განსხვავებული გამოხმაურება გამომდინარე იქნება მიხოს აკაშვილისადმია განსხვავებული დამოკიდებულება ну ზოგი ადამიანი თულმე ზოგი ადამიანს უკვე საერთოდ აღარ აინტერესებს ეს ადამიანი რადგან იმდენად დაიღალა უკვე მიხელს საერთოდ ამ ადამიანის პერსონი იმდენად დაიღალა უკვე ესე ერთიც უნდა იყოსო მისი წასვლის შემდეგ თითქმის 8 წელი გავიდა კი და 8 წელი უკვე ახალი თაობის გაჩენას ნიშნავს შეიძლება რომ საერთოდ არსებობს ახალგაზრდა რომელსაც ბუნდოვნად ახსოვს მიხელ სააკაშვილი და ახო 10 წლის იყო შეიძლება და დღეს უკვე მაგალითად არის აქვს უკვე თქვა ხმის მიცემის უფლება და მან არ იცის რა გააკეთა როგორ გააკეთა და ასე შემდეგ ყველაფერი კი ანუ ხო თაობათა ცვლის მომენტიც არის აქ ну შესაბამისად ანუ მე ვამბობ იმ ადამიანზე ვინც იცის მიხელ სააკაშვილის პერსონა ვინც არ იცის იმისთვის ცოტა კიდე უფრო რთული ამაზე მსჯელობა გამომდინარე იქიდან რომ გარკვეული ტიპის ინფორმაციებს უნდა ფლობდე და ну არიან ადამიანები რომლებიც უბრალოდ დაიღალნენ მიხელ სააკაშვილის იმითი რა ქვია პერსონით არიან ადამიანები რომლებიც მიმდევრები არიან ამ ადამიანის ჩვეულებრივ და ეს არ არის პატარა ნაწილი საქართველოში რომელიც ბრმად მიმდევარია ამ პიროვნების და თვითონ ეგრეთ წოდებული ნიშისტი ადამიანები და არიან კიდე ადამიანები რომლებიც აფასებენ ცალსახად უარყოფითად და ოღონდ აქ უნდა გავყოთ არიან ადამიანები რომლებიც საქართველოს სახელმწიფოს კატეგორიულად თხოვენ რომ ზომები მიიღონ ამასთან დაკავშირებით და რაღაცა მოქმედები რაღაცა ძრა იყოს რაღაც იგი მოქმედოს ამ მოვლენის წინააღმდეგ და არიან ადამიანები რომლებიც ამბობენ რომ კი ძალიან ცუდია რომ მიხელ სააკაშვილს ესე უკითხავად ნიშნავს უკრაინა რაღაცა თანამდებობა საქართველოსი ძებნილე თუმცა აბა ჩვენ რას ვიცავთ აი ეგეთი რაღაცა ხო ну პრინციპში ეგ შეიძლება იყოს იმ ხალხის პოზიცია რომლებიც ვთქვათ ხარდამჭერები არიან ჩვენი ხელისუფლების რომლებიც აი ვთქვათ და რომელიც ედგვარი სარკე შეიძლება იყოს ხელისუფლების უნა რო დამოკიდებულების ჩვენ არ ვიცით მიხელ სააკაშვილი რას გააკეთებს ის როგორ ჩანს რაღაცა ენდუკიძის მსგავსი ფიგურა უნდა იყოს როგორც წარმოუდგენიათ რამდენად იქნება რამდენად შეძლებს ამას ეს მეორე საკითხია და რა ვიცი ეს უკვე მართლაც რაღაც ძალიან ისეთ პროგნოზებზე შეიძლება მივდიოდეთ სამწუხაროდ ძალიან ჩვენი დრო იწოვება ნუ თუ რამდენიმე რეპლიკა არ გინდა არა მე მგონი საკმაოდ ვისაუბრეთ უკვე ამ თემაზე და ჩვენ დავამთავროთ ეს საუბარი ლევანი და ანდრია ვიყავით დღეს ვისაუბრეთ ამ კვირის მნიშვნელოვან საკითხებზე რომლებიც განიხილებოდა სოციალურ ქსელებში საქართველოში და იმეც ვიტყოდეთ რომ მომავალ კვირაში შევხვდებით ვისაუბრებთ ამ ყველაფერზე და კიდევ ერთხელ გამიხილავთ კარგად ძალებობთ კარგად ძალებობთ